მოგესალმებით, დღეს სამშაბათია და თქვენ უყურებთ სამხრეთის კარიბჭეს ახალგაზრდულ გადაცემას სტუმრად ვაკოსთან, მე მისი წამყვანი ვაკო ციკლაური ვარ. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი 22 წლის ახალგაზრდა პედაგოგია, რომელიც ასპინძის მუნიციპალიტეტის სოფელ ჭობარეთის საჯარო სკოლის მოსწავლეებს ინგლისურ ენას ასწავლის. განცაგურჯიშვილი უკვე 2 წელზე მეტი ახალციხიდან სოფელ ჭობარეთში იმისთვის დადის, რომ სკოლის 35 მოსწავლეს უცხოური ენა შეასწავლოს. მოგესალმები გვანცა, მადლობა რომ ხართ დღეს ჩემი გადაცემის სტუმარი. მოდი პირველ რიგში ჩვენს მაყურებელს შენი თავი წარმოუდგინე. მოგესალმები ვაკო, მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის. მე ვარ გვანცა გურჯიშვილი, 22 წლის, ხოლობ ახალციხეში. სწავლობ ახალციხის სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში ინგლისურ ფილოლოგიაზე, უკვე მე-4 კურსზე. და უკვე მეორე წელია ვასწავლი სოფელ ჭობარეთში, ასპინძის რაიონში. გასაგებია გვანცა, მოდი მოგვიყევი საიდან გაგიჩნდა იმის სურვილი, რომ პედაგოგად სოფელ ჭობარეთში წასულიყავ. პირველი საიდანაც გამიჩნდა ეს სურვილი იყო ის, რომ როცა სწავლობდი ინგლისურს, თან მინდოდა რაღაც პრაქტიკაში გამომეხატა ეს ჩემი სწავლა. ამიტომ გადავწყვიტე, მომეძია რამე სკოლა, რაღაც საშუალება ერთად დავამტკიცებდი რაღაცა ვისწავლე ინგლისურში. ამიტომ ვიცოდი, რომ სოფელ ჭობარეთში იყო მოთხოვნა მასწავლებელზე, სჭირდებოდათ ინგლისური ენის ფილოლოგი. ამიტომ გადავწყვიტე მეცადა ბედი და მივსულიყავი. თან ასე ვთქვათ, სტუდენტებს გვჭირდება ცოტა თანხა შემოსავალი და ალბათ ეგაც დამეხმარო, რომ წასულიყავი სკოლაში. განცა შენ ხარ თან მე-4 კურსის სტუდენტი, სწავლობ სამცხე-ჯავახეთის უნივერსიტეტში. რამდენად გიწყობს უნივერსიტეტი ხელს, ან როგორ ასწრებს სწავლასა და პედაგოგობას, როგორ უთავსებს? ხო, ძალიან რთულია იყო თან კარგი პედაგოგი, თან ისწავლო, როცა დამამთავრებელ კურსზე ხარ უკვე. ძალიან მეხმარება ჩვენი უნივერსიტეტში იმაში, რომ მაძლევენ საშუალებას ლექტორები ჩავაბარო ესე დროს, როცა მე მაწყობს სხვადასხვა საგნები. მეხმარებიან იმაში, რომ მაძლევენ სხვადასხვა საგნებს, მაძლევენ სხვადასხვა დავალებებს და ვაბარებ მათ ცალკე დროს. ამიტომ ეს რა თქმა უნდა უკვე დიდი ხელშეწყობა უნივერსიტეტისგან, რომ შეუთავსო ერთად და სკოლაში უკვე ყოფნისას მრჩება თავისუფალი დრო მე იმდენი, რომ მოვამზადო ის მოცემული მასალა და შემდეგ უკვე ლექტორებთანაც თავი არ შევირცხინო. კვირაში რამდენჯერ დადიხარ ხოლმე სოფელში და რითი გიწესით? კვირაში დავდივარ 2 ჯერ, რადგან ტრანსპორტი არ არის კარგი, გზებიდან გამომდინარე მიწევს მხოლოდ 2 ჯერ ასვრა. არ დადის, ამიტომ რჩები იქ. ეგ არის ცოტა პრობლემა, რაც მაწუხებს მე. და ტრანსპორტს რა შეიძლება? ტრანსპორტი ეს არის მარშრუტკა, ეგრეთ წოდებული, რომელიც დადის დილით და საღამოთი მხოლოდ და მხოლოდ. შენი მშობლების რეაქცია როგორი იყო, როდესაც უთხარი, რომ სოფელში მიდიოდი პედაგოგად? როდესაც უკვე გამომზადდეს ყველაფერი და განცხადება დაუწერე, რომ მისულიყავი, ბოლოსაც აი ხელი მიკანკალებდა, რომ მოვაწერო თუ არა განცხადებას ხელი, რადგან ძალიან მეშინოდა, ვერ ვრისკავდი, რომ მიიღო, აიღო ამ ხელა პასუხისმგებლობა და წახვიდე ბავშვებთან ასწავლო, იმიტომ რომ არ ნიშნავს მასწავლებლობა მარტო რაღაც ინგლისური ასწავლო. ეს არის აღმზრდელობითი საგანი, ხო? ამიტომ ჩემშობლებს ვეუბნეოდი, რომ წავიდე თუ არ წავიდე, მაგრამ ძალიან დიდი მადლობა მათ, ამიტომ გვერდში დამიდგნენ, პირიქით მითხოს, რომ უნდა გავრისკო, თუმცა რომ მივიღო შედეგი. ვისწავლიდი მეც, ისწავლიდნენ ბავშვები. შეიძლება ბევრი რამე შეგვეშალოს, რაღაცა არ არის არავინ გამორიცხული ამისგან, მაგრამ ეს ყველაფერს დაგვეხმარება, რომ რაღაცა წარმატებული მასწავლებელი ჩამოყალიბდე. გასაგებია, რატომ გადაწყვიტე მაინც და მაინც სოფელ ჭობარეთი? პირველ რიგში იქ დაა, რომ მე წარმოშობით სოფელ ჭობარეთიდან ვარ და ვიცოდი თუ რა მდგომარეობა იყო სკოლაში, ვიცოდი რომ სჭირდებოდათ ინგლისურის მასწავლებელი, ამიტომ აქედან გამომდინარე გადავწყვიტე, რომ უნდა წასულიყავი სოფელში, სადაც მე გავიზარდე და იმ ბავშვებთან უნდა ყოფილიყავი, რომლებიც ჩემთვის ძალიან ახლობლები არიან. ძალიან კარგი. სულ რამდენი მოსწავლეს ასწავლე? სულ მყავს 35 მოსწავლე სკოლაში, ძალიან პატარა სკოლა გვაქვს, ერთ ოჯახად ვართ. და მაინტერესებს შენი კურსელების რეაქცია როგორი იყო? რა გითხრეს, ან ლექტორებმა თუ დაგარიგეს, თუ გითხრეს როგორ უნდა ასწავლო, ან როგორ უნდა მოექცე ბავშვებს, ან პირველი რეაქცია რა იყო, როდესაც მიხვდი უნივერსიტეტში და უთხარი, რომ იცით რა, მე ხვალ მივდივარ სოფელ ჭობარეთში, ბავშვებს უნდა ვასწავლო ინგლისური ენა. ეს მოხდა ძალიან სწრაფად, რომ დამირეკეს და ავედი სოფელში და პირდაპირ გაკვეთილზე შემიშვეს, მაგრამ რო ჩამოვედი და ვთქვი, რომ მე დავიწყე მუშაობა სოფელ ჭობარეთში და ვასწავლი, კურსელების რეაქცია იყო: რამაგარია ნეტა, შენ ჩვენს გვინდა, თუ გამოჩდება ადგილი წაგვიყვანე შენთან ერთად. და ძალიან ბევრმა დაიწყო ჩემო კურსელებმა, თან მესამე კურსზე უკვე არც მარტივი არ არის და არც ძნელი არ არის იმუშაო, უკვე რაღაც ცოდნა გაქვს ასე თუ ისე მიღებული. და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავხადო ქალბატონ გულიკოჯანოვას, იმიტომ რომ ძალიან დამეხმარა, მასწავლიდა კონკრეტულ მეთოდიკებს, მასწავლიდა ძალიან ბევრ რაღაცას, როგორ უნდა ვასწავლო ბავშვებს, როგორ უნდა ვიმუშაო მათთან.
ამიტომ მან მოცა საშუალება გავწევრიანებულიყავი იტაგის პროგრამაში, ეს არის მასშტაბებრივი ინგლისურის მასშტაბებლებისთვის გაერთიანებული ასოციაცია, რომელიც ეხმარება მასშტაბებს აიმაღლონ დონე, კვალიფიკაცია მიიღონ და მან ჩამრთო ამ პროგრამაში, სადაც ფისკორფის წარმომადგენლები ასწავლიან და ვიღებ სხვადასხვა ვორკშოპებში მონაწილეობას, ვიღებ დავალებებს, თუ რა დავალებები უნდა გავაკეთო მე ბავშვებთან და ეს უკვე დიდი ხელშეწყობაა, რა თქმა უნდა, რომ მე ამ ყველაფერს ვიყენებ უკვე სკოლაში და ვაკეთებ დავალებებს. შენი კურსიდან პირველი შენიყავი, ხო? პირველი მე ვიყავი, კი. და შენ შემდეგ თუ გაუჩნდათ ბავშვებს? კი, ჩემ შემდეგ გაუჩნდათ და ძალიან ბევრმა დაიწყო მუშაობა სხვადასხვა სოფლებში. ძალიან კარგი. გვანცა, ბავშვები როგორ დაგხვდნენ? ხო, ბავშვების დახვედრა არავინ არ იცოდა რომ მე უნდა მისულიყავი, თან არ ელოდნენ ჩემს გამოჩენას, რადგან გავიზარდე მათთან ერთად. ყველა მიცოს და გვანცა უნდა მოვიდეს, მაგრამ არ იცოდნენ რომ ასწავლებლა თუ რა. მაგრამ როცა მივედი და დამინახე, ეს ჯერ ძალიან ინერვიულეს. ყველა. აი პირველი შესვლა რო გაიხსენო სკოლაში როგორი იყო? პირველი შესვლა სკოლაში. და მომიწია პირველ კლასელებთან ჯერ გაკვეთილზე შესვლა და ძალიან ნერვიულობდი. რა შევედი, ყველა სხვა და ჩემი ბიძაშვილები ჩამეხუტნენ რაღაც. ძალიან სხვანაირი მოლოდინი ჰქონდათ ბავშვებთან და რო ვთქვი რომ უნდა ვიყო მასწავლებელი, ყველას უკვე გვანცა მასწავლებელო და უკვე რაღაცა დავიბენი, უხერხულობა ვიგზენი, რომ დამთავრდა, ესე იგი ამ ბავშვებთან მხოლოდ მასწავლებელი ვარ და სკოლის გარეთაც აღარავინ არ მეძახის გვანცას, უკვე გვანცა მასწავლებელი ვარ და ეს ცოტა დისკომფორტს მიგნის. არ ნერვიულობდი პირველი გაკვეთილი როდესაც? ძალიან ნერვიულე, პირველ კლასელებთან მომიწია ეს შესვლა და გიყურებენ ბავშვები გაფართოებული თვალებით, ხელი მიკანკალებ და დაფაზე უკვე ვეღარ წერდი ცარცით. ეს პატარებიც ნერვიულობენ, უკვე აღარ იციან იტირონ თუ არა, მეც წაშეშინებული, მაგრამ აი მეგობრული ურთიერთობა მეხმარება ბავშვებთან კარგად წარმართო გაკვეთილი და რაღაც მშვიდობიანად ჩაიარა პირველ გაკვეთილმა. ბავშვებს კარგად დაგხვდნენ? კი, რა თქმა უნდა, ბავშვებს კარგად დაგხვდნენ, იმიტომ რომ სჭირდებოდათ, იციან ბავშვებმა რისთვის ვარ მისული და იმის გამო რომ მათ უნდა მიიღო რაღაც განათლება. ისინი მეხმარებიან რომ კარგად ჩავატაროთ ყველაფერი. აი ხლა როგორი ურთიერთობა გაქვს შენ მოსწავლეებთან? თუ გაქვს მეგობრული, თუ აძლევ რაღაცა, თუ გეკითხებიან რჩევებს, თუ იღებენ შენგან? კი, ძალიან კარგი ურთიერთობა მაქვს. მართალია ცოტა ბავშვები არიან სკოლაში. შენ თითო კლასში ერთი ბავშვიც მიზის, არისო 7 მიზის, ბიჭები მარტო შეიძლება იყოს, მაგრამ ბიჭებთან როგორი ურთიერთობა? ხო, ბიჭებთან ყავს 6 ბიჭი ერთ კლასში, რომელიც არის ძალიან ცელქები, ძალიან ზარმაცები, მაგრამ აი დამოკიდებულება ის, რომ მე თანატოლი ვარ თითქმის მათი, არის საერთოდ სხვანაირად ცვლის გაკვეთილის წარმართვას. ყველაფერში მეხმარებიან, ცდილობენ რომ არ იხმაურონ, რაღაც ზედმეტი არ წამოსდეთ, მიხვდათ იმისა რომ იმათან ერთად ვარ გაზრდილი, მეხმარებიან რომ ჩავატაროთ გაკვეთილი ნორმალურად, თორე გაკვეთილის შემდეგ უკვე ფოთის მეგობრობა რაღაცა გრძელდება დასვენებაზე. ძალიან კარგი. განსა სოფელ წობარეთში შენ ხარ ყველაზე ახალგაზრდა მასწავლელი. თვითონ კოლექტივი როგორ დაგხვდა? თუ მოგცეს თავიდან რჩევები? ხო, ძალიან გაუკვირდათ, რადგან ისინი არიან მასწავლებლები, რომლებიც ასწავლდნენ მამაჩემსაც და მე შვილიშვილად ვითვლები მათთვის. რჩევები ყოველთვის მაძლევენ და ყოველთვის ვითვალისწინებ, იმიტომ რომ მე ვარ დამწყები მასწავლებელი. ორი წელი არ ნიშნავს, რომ რაღაც ისწავლე. ძალიან საინტერესო, რადგან იქ არის სერტიფიცირებული მასწავლებლები, ძალიან ბევრი ამაში გამოცდილი მასწავლებლები და აუცილებელია მათგან რჩევების მიღება, თუნდაც მოსწავლესთან ურთიერთობაში და კერძოდ შენსაგანში. როგორ ახსოვს რაიმე ისეთი რჩევა, პირველი რჩევა, რაც პირველი რჩევა მახსოვს, როცა შევდიოდი მაგ ბიჭებთან გაკვეთილზე, მითხეს რომ არ გაუღიმო. გაღიმება და გაკვეთილის ჩატარებაც აღარ იქნება და ყოველთვის თუ შევსულიყო მკაცრი სახით და ყოველთვის მეუბნებოდნენ გვანცა მას მკაცრი სახი არ გიხდება, ხო იცით, მაინც უნდა გაიცინო და ამიტომ. როგორი მასწავლებელი ხარ, მკაცრი ხარ თუ? ძალიან მკაცრი ვარ, იმიტომ რომ ვცდილობ ბავშვებთან მქონდეს გაკვეთილზე როგორც მასწავლებლის სტატუსი და არა როგორც უბრალოდ გვანცა. უნდა იყო მკაცრი, თუ გინდა რომ ბავშვს რაღაცა ასწავლო. და ამ სიმკაცრეს როგორ შეხვდნენ ეს ბავშვები? გაუკვირდათ და სულ მეუბნებენ მას, ასეთი პატარა ხარ და არ შეიძლება იყო მკაცრი, ნერვებს გაურთღილდით, მაგრამ მადლობა გქონდა რომ მეხმარებიან ბავშვები და ეს სიმკაცრე არ გამოიხატება რომ მე თქვა ჯოხით დავდივარ ან სხვა რაღაცით, უბრალოდ ზედილობიანი საუბარი მეხმარება ბავშვებთან წარმართო კარგად. ღონისძიებებს თუ ატარებ ხოლმე სკოლაში? კი, ღონისძიებებს ვატარებ, რა თქმა უნდა, ეს ინგლისურენოვანი ღონისძიებებია, აგრეთვე ჩვენ ახალ პროგრამაში ჩავერთეთ მასწავლებლები, ამიტომ მეც გვაძლევს საშუალებას სხვადასხვა პროექტების გაკეთებას და აგრეთვე ძალიან მომწონს მე ზოგადად ინგლისურენის სწავლება, იქიდან გამომდინარე, რომ შემიძლია ვაყურებინო სხვადასხვა ფილმები
იგინები იმაძლევს ამ საშუალებას ფილმის განხილვა გვაქვს შემდეგ უკვე წარმოადგენენ ამ რაღაცა ფილმებს დადგავენ მერე უყურებენ ისევ განხილავენ თვითონ აქვს დებატები უკვე ერთმანეთში შეიძლება ეს არ ხდება ხშირად ინგლისურად მაგრამ იმ ინგლისური გაკვეთილის გარშემო საუბრობენ და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ვიღებთ მერე ატვირთული გვაქვს ჩვენ გვერდზე და ვეცნობთ ყველაფერს ფილმს რა სიხშირით ჩვენებ ხოლმე ბავშვებს ფილმი ეს როდესაც წიგნშია ეს რაღაცა მასალა მოცემული გაკვეთილი შეიძლება იქ იყოს რაღაცა ფილმიდან აღებული ამონარიდი გაკვეთილი მაძლევს ამის საშუალებას მე უნდა ვაყურებინო თუ არა მაგრამ ზოგადად არის რამდენიმე ისეთი ფილმი რომელიც აუცილებელია მოსწავლემ იცოდეს ზოგადსა განმანათლებლო განხრით ამიტომ მე და დირექტორთან შეთანხმებით ჩავთვალე საჭიროდ რომ უნდა მეყურებინა ბავშვებს ეს იქნებოდა ახალი ალბათ ეს იქნებოდა ახალი სწორედ ეგ იყო ბავშვებს ჭირდებოდათ რაღაც სიახლე რომ შემეტანა სკოლაში და ამიტომ მქონდა დიდი მოლოდინი რომ აი სხვა მასწავლებელმა შეიძლება რაღაც ახალი შემოიტანოს და ყოველთვის ეგეთ მას კიდევ უყურებთ ფილმს რამე ახალს უყურებთ და ამიტომ ჯობია ბავშვებს იმედი არ გაუმართ გაოცროთ ასეთ რაღაცაში ძალიან კარგი გვანცა როგორია მასწავლებლობა მასწავლებლობა ჯერაც ვერ წარმომიდგენია აი გაოცნობიერებად რომ მე 22 წლის გვანცა ვასწავლით ანუ ვასწავლე ბავშვებს რომელიც არიან ჩემზე მაღლები და იმათ რაღაც უნდა დაუყვირო ან რაღაც შენიშვნა მისცე ძალიან რთულია აიღო პასუხისგებლობა ბავშვზე ასწავლო ისაგანი კარგად მოამზადო რაღაც ელემენტარული გამოცდებისთვის და ამასთან ერთად აიღო პასუხისგებლობა რომ ის უნდა აღზარდო რა სირთულეებს წყდი ამ 2 წლის განმავლობაში სირთულეები იყო ის რომ როდესაც უკვე მე სხვანაირად დავიწყე მეცადინეობა განსხვავებული რაღაცები ისწავლეს ბავშვებმა ეს უკვე რთულია ჩვენად გაუჭირდათ იმიტომ რომ არ ქონდათ ბევრი რამე ნასწავლი ელემენტარულად თქვა კითხვასთან ქონდა ბევრი პრობლემები გამოთქმასთან ქონდა პრობლემები და უკვე რომ დაიწყეს ეს სისტემატიური კითხვა და მეცადინეობა მას ეძახდნენ რომ მას თქვენ გვიყვარხართ მაგრამ ინგლისური უკვე გვეზიზღება და ნუ ვთქვი ხოლმე რომ ინგლისურიც შევაყვარო ამიტომ რაღაც გავსი პრობლემები თორე აი სხვა ურთიერთობაში არანაირი გასაგებია გარდა ჭობარეთის სკოლისა შენ ახალციხეში ამზადებ კერძო ბავშვებს აი მაგაზე რომ მოგიყვა კი რამდენიმე ბავშვი აყვანილი მყავდა ეს ადრევე დავიწყე იმიტომ რომ როცა სწავლობ რაღაცა თავიდანვე მქონდა იმის სურვილი რომ მე უნდა გავხდარიყავი ინგლისურის მასწავლებელი თავიდანვე იყო ჩემში ეს რაღაცა მასწავლებლობა ბავშვებთან ურთიერთობა ამიტომ ავიყვანე თავიდანვე მოსწავლეები დავიწყე მათთან ურთიერთობა მაინტერესებდა გამომივიდოდა თუ არა ბავშვებთან ურთიერთობა ფიქრობო კარგად მიდის იმიტომ რომ ჯერისე უნყავს მოსწავლეები და კარგად ვარტმევ თავს ძალიან კარგი გვანცა სამომავლო გეგმები რა გაქვს ბოლომდე თუ აპირებ სოფელ ჭობარეთის სკოლაში და სამომავლო გეგმები პირველი ის რომ მინდა გავიდე მასწავლებლის სასერტიფიკატო გამოცდაზე ავიმაღლო ჩემი კვალიფიკაცია შემდეგ მაგისტრატურაზე გავაგრძელო მაგრამ სოფელში დარჩენას ისე ვაპირებ რადგან ეს ჩემთვის იქნება ძალიან დიდი გამოცდილება პირველ რიგში მივიღო კარგი პრაქტიკა ბავშვებთან ურთიერთობაში და გამოვიყენო სხვადასხვა ენობრივი ურთიერთობები ბავშვებთან და ვისწავლო მე თვითონ ვისწავლო როგორ უნდა ვმართო სკოლა, როგორ უნდა ვმართო კლასი ბავშვებთან და ასე შემდეგ და მომავალს ჯერ გადამეწოდი ასე მალე დავამთავრებ, დავანებებ თუ არა სწავლას და სკოლა შევეშვები თუ არა, არ ვიცი. მაგისტრატურაზე ჩაბარებ. მაგისტრატურაზე ჩავაბარებ და იმედი მაქვს ხელი შემეწყობა რომ სკოლაშიც ვიყო და მაგისტრატურას ვისწავლო. ძალიან კარგი, წარმატებას გისურვებ და ბოლოში კითხვა მინდა დაგისვა გვანცა. მაინტერესებს ურჩევდი თუ არა იმ ახალგაზრდებს რომ წასულიყვნენ შენსავით რომელიმე სოფლის სკოლაში და იქიდან დაეწყოთ თავიანთი პედაგოგიური მოღვაწეობა. ბევრს ურჩევ მე ამას, რადგან სოფლი, ასე თუ ისე სოფლის სკოლა ძალიან ბევრ რამეს შეხმარება ადამიანს. ეს თუნდაც ბავშვების სითბო სხვანაირად გამოიხატება. ეს არის პატარა ოჯახი, რადგან თუ პატარა სკოლები, სხვანაირი სითბო ტრიალებს ბავშვთან სულშეთან ურთიერთობა უნდათ, ყოველთვის მოდიან გეხუტებიან, გეფერებიან, რომ აი მასწავლებელო თქვენ კარგი ხართ რაღაც და ეს გონი ძალიან დიდ დადებითად უნდა იმეკმედოს ბავშვზე და პრაქტიკა, პირველ რიგში პრაქტიკა არის ეს, რომ ისწავლო სადღაც, ასწავლო შენ თვითონ სადღაც და მიიღო დიდი გამოცდილება. და ხა სო არ ნიშნავს იმაში, რომ ხან სოფელში უნდა წახვიდე, ეს რაღაც ისეთია. სოფლიდან ძალიან ბევრია იქ მასწავლებელი ხო? ძალიან ბევრი კარგი მასწავლებელია და მგონი არ არიან ისინი ისეთ მდგომარეობაში, რომ წამოსვლა უნდათ ვინმეს. ანუ ურჩევდი ყველას, რომ დაიწყონ თავიდან. კი. არ არის აუცილებელი მას და მაინც სოფლიდან, მაგრამ სკოლაში დაწყება თუნდაც დაბალი კურსიდან ძალიან კარგია.
Ай дроро უკან დააბრუნო, რა მე შეცვლი. თუ ისე ვიგე. ერთი შეიძლება უფრო ადრე დამეწყო მუშაობა. ძალიან კარგი გვანცა წარმატებებს გისურვებ. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ეს იყო სამხრეთის კარიბჭეს ახალგაზრდული გადაცემა სტუმრად ბაკოსთან. დღეს ჩვენი სტუმარი 22 წლის პედაგოგი იყო, რომელიც ასპინძის მუნიციპალიტეტის სოფელ ჭობარეთის 35 მოსწავლეს ინგლისურ ენას ასწავლის. მე მომავალ კვირამდე გემშვიდობები. დიდი მადლობა, რომ გვიყურეთ. კარგად ბრძანდებოდეთ.